assistance, and I will do personally my best to support each and every one of you to make sure that we secure for you internships whenever it is possible, and we will make it possible, whether it is in Georgia, whether it's out of Georgia. We will do our best to facilitate your integration in the business life of Georgia. We will give you all the courses, seminars. We already had business plan presentation seminars that some of you have attended. There will be other seminars, other trainings. We will involve you in as many activities as possible. And you will soon have a board of your own, ICC Youth Board. The first board will be nominated by the boards of directors of ICC, and the year after you will elect your own board members, and the vice president of your board will act as a vice president of ICC Georgia, which is quite a prestigious position. So, without more talks and bothering you more about this issue, I would like to introduce our first speaker today, Mr. Tengiz Kapanadze. Tengiz Kapanadze is the CEO of McDonald's. McDonald's is a very well-known chain of restaurants worldwide. And in Georgia, I remember the first one was opened in 1998, if my memory is good, Tengiz. And I remember like 3-4 days after the opening of the McDonald's, the financial police came to check their accounts. This was like 2 or 3 days after they started working. Those were the old times. Anyway, so Tengiz, the floor is yours. The presentation will be in Georgian, so no one is tortured. And there we go. Thank you. Thank you. Thanks, Mr. Mayor. I see, I'm just going to talk in Georgian, right? Yes, yes. I see you with the Drive is a factor that I mentioned, which I'm going to
Kutaisi, Batumi, Shashan, Sokartan, etc. Ძლიერი და კარგი რესტორანი, რომელიც არქიტექტურულად შედის პირველ საუკეთესო მსოფლიოში საუკეთესო რესტორნებში. Თან შეგიძლიათ ინტერნეტში აღიბოთ 18 Coolest Man Nose in the World და ადგილებს იქნება ბათუმის პირველი ბათუმი თითება იწყება და ეგ მოდის უკვე ინგლისი, პროსტებ ნორვეგიის საერთაშორისო რესტორანია. Budapešti Eiffel-ი აშენებული შენობა იყო McDonald's-ი, მაგრამ მათ წინ უდაც ეს ბათუმის McDonald's-ი, იმიტომ რომ ხდება ყველაზე ფუტურისტული და ეს ნეო შენობა და ნეო გარემოებად. ამ შენობის ეგრევე არქიტექტურა ძალიან ღრმად და ინტენსიურად მუშაობდა ჩვენი მხრიდან, პრინციპში შეგვიძლია ვთქვა, რომ აგორძე რამაც მოახდინეთ ამ შენობის ჩამოყალიბებაზე. არქიტექტორის სხვა შორის არის ქართული ბიჭი, რომელსაც არ ვარჩიე ქართული არქიტექტურა, მიური ხმალაძე არის ჩურებული პიროვნება და ძალიან კარგი საურთიერთო და რეალურად ამ გარემოებით შევძელით, რომ სოფლიოში საუკეთესო მამულანსი ჩამოვაყალიბოთ, რომ აღიარებული არ ამარტო ჩვენს მიერ, არამედ მამულანსი სისტემის მიერ და ზოგადად არქიტექტურული ნიმუშები შემოიღეთ. Principiul este aici, ძირითადი ელემენტი, ალბათ ორივე სიტყვა უნდა თქვა მე მაგალითის ხარეზე, იმიტომ რომ ერთ-ერთი თემა უნდა სისტემატურად მოსიებს და სისტემატურად ინტერესებს, არის მაგალითი მისი ხარისხი. Ne შემიძლია ხაზი გაუსვდეთ მის უშუალოდ quality assurance, ეს იგი quality assurance-ის თვალსაზრისით მაგალითის გარემოებას, იმიტომ რომ საერთაშორისო უმაღლესი სტანდარტების მოთხოვნების და ყოველდღე ხდება ბეზდროულად ყველა პროდუქტის იმპორტი საქართველოში. სამწუხაროდ იმპორტიც იმიტომ ხდება, რომ ეს მოთხოვნები აქვს თვითონ კომპანიას მაგალითად. ჩვენ ვეცადეთ, რომ რამოდენიმე ადგილობრივი ქარხანა იგივე სანდესთან ქონდა თავის დროზე ურთიერთობა, პურის წარმოებასთან აღვეწყო, მაგრამ ხელად ისეთი დონის და ისეთი მოთხოვნები მოდის და მაგალითად კორპორაციებმა ძალიან რთულია მათი დამოკიდება ისე ევროპაში საკმაოდ უჭირს ორიოდე წარმოებელი ასე ვთქვათ, როგორც მაგალითად ესე თავისუფლად არ ხდება ამ გულის ხო პროდუქციის შეძენა. Big Macs, რომელსაც თქვენ მიდულოთ მაგალითად 98 ეტაპს გადის ხარისხის საერთაშორისო კონტროლის, სანამ ის მოხდება თქვენს ხელში. ანუ მე გულის ხო აქ ხარისხობრივად არის საუბარი არა მხოლოდ ქართული თვალსაზრისით გარემოების შეფასებაზე, არამედ საერთაშორისო სტანდარტებით და სხვადასხვა ევროპული და სხვადასხვა ამერიკული კლიმატ სხვა ინტერნაციონალური სტანდარტების თვალსაზრისით. აქ მინდა თქვა, რომ იგივე მაგალითს საკმაოდ ინტენსიური და ისეთი ღრმა ტრეისებელი სისტემა ქონდა, ანუ თვითონ პროდუქტი თუ რომელსაც ჩვენ იღებთ სისტემაში, ახლა ის კოდი, რომელსაც მეშვეობდა ჩვენ დავახერხეთ იმას, რომ მივიდეოთ ამ კოდის მეშვეობით ამ პროდუქციის წარმოებას ყველა ეტაპს, იქნება ერთად იგივე ხორცის ნაწილი რომ აღვიბოთ, ესე იგი ამ კოდით, რომელიც მოხდა ამ კოდში, ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად ჩავაყოთ ამ პროდუქტს, რომელსაც ჩვენ იღებთ, რომელ სადიყო იქ ძალომის აბოილეროში იყო დაჭრილი, სადი იყოებოდა ეს პროდუქტს ძროხობა და ფერმაში რა პროდუქცირებდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აბსოლუტურად ტრანსპარენტულია ეს ციკლი და თითოეულ ყველა ამ ეტაპზე მოთხოვნები არის საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით და პლუს კიდე დამატებით მაგალითის მოთხოვნები ზემატებულებიდან, რომელსაც ახმოყოფილოს ეს პროდუქცია. ხორცს, რომელსაც ჩვენ ხმარობთ, არის 100% ხორცი, საუკეთესო ნაწილი, მისი სამკეთე ნაწილი აქ ადამიანის დანამატებს არ აკადგილი, რასაც სისტემატურად ლაპარაკობ. არა ამის მე ასევე ვიტყვით ამას, რომ ჩვენ სისტემაში აღვაჩნია რეალარის დღე, ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერ მომენტში შეუძლია ჩვენს სამზარეულოში შესვლა, ნახვა ამ პროდუქციის, თვითონ საწყოში შესვლა, ნახვა ამ პროდუქციის. ეს რეალარის დღე არის ჩართული ამ ძეგლის დაარსების დღიდან, ამის რომ არასოდეს ეს კომპანია არ ყოფილა ჩაკეტილი და იგივე სამზარეულოს მიხედვით ვიზუალურად ეს გახსნილია. მთელი აზრი მაგაში არ იყოს ტრანსპარენტული მაქსიმალურად. აქვე ვიტყვი, რომ ყველა ამ ეტაპს, რასაც ჩვენ ვსაუბრობთ, საერთაშორისო სტანდარტის აკონტროლოს მესამე პირის კომპანიები, ანუ მარტო მაგონაცი არ აკეთებს ამის კონტროლს და მარტო რაღაც თვეში და ელემენტებით არ ხდება სისტემის კონტროლი, არ ხდება საერთაშორისო გამოყენებული მესამე საერთაშორისო სტანდარტების მასწავლებელი კომპანიების მიერ დადასტურება ამ ყველაფრის. პლუს კიდევ ეს დამატებული გამიგზავნა სიტყვა, რომ მაგონაცი 29 წელი არის ოფიციალური საპორტი ოლიმპიური კომიტეტის. რაც იმას ნიშნავს, რომ ოლიმპიური კომიტეტი არის საკმაოდ ძლიერი და დიდი ორგანიზაცია, რომელსაც ფინანსური თვალსაზრისით ეს
აწარმოოთ ეს ისეთან გარემოს იმის მე სხვა კომპანიაში შეუძლია გვერდზე დაიმონოს მაგრამ ფინანსის სისტემა მაგნუმაცის არის შესწავლილი და ანალიზირებული და მხოლოდ ამის შემდეგ არის მიშენებული და დაშვებულია იმის თავს რომ მეტროპოლიტენ კომიტეტის პარტნიორი იყოს და ეს არა 1 წელი და 2 წელი ამ წლებია გრძელდება და უფრო უნდა თქვა რომ იგივე თვითონ სისტემის განმავლობაში სხვადასხვა ეტაპზე ხდება სხვადასხვა კონტროლი ხდება წარმოებაში კონტროლი ფერმაში კონტროლი ტრანსპორტში საწყობში და ისიგი ჩვენ რესტორნებში ცოტა გარდა ჩვენი კონტროლის გარდა ჩვენი საზოგადო კალკულირებული სამინისტროების კონტროლისა მაგნაც თვითონაც აკონტროლებს ამ სისტემას და კიდე მესამე მხარე რომელიც საერთაშორისო მაგნაც არჩეული საერთაშორისო მხარე ნუ საკონტროლებელი ორგანიზაცია ისინი შემოდიან სისტემატურო კონტროლზე დიადასკონს აკეთებენ ჩვენ პროექტის ეული ეს არის ორიუნდის სიტყვით შემიძლია ძალიან ბევრი ვილაპარაკო მაგრამ რომ მომხდარს ვინოები, ალბათ აბონენტი გეკნობა და ალბათ
გამონებულიც ამგვარად მოიპოვა ძალიან მოკლე დროში თითქმის ყველა საერთაშორისო კონკურსზე მაღალი ჯილდო სურათისთვის ჩვენ საფერავი და გორული მწვანე დაჯილდოვდა გრან-პრით ბრიუსელში ორი წლის წინ ჰონგ-კონგში საკმაოდ ძალიან დიდ ასე ვთქვათ კონკურსზე ჩაჭამარი იყო ასევე გრან-პრი მხოლოდ ჩვენ და ფრანგებმა გავიმარჯვეთ და ასე შემდეგ შემიძლია ძალიან დიდი სია ჩამოთვალო გარდა ამისა გვაქვს ასე ვთქვათ რაღაც ატელეტი ბიზნესები არის ესეთი ბიზნესი ბრავო რეკორდსი რომელიც ახორციელებს ასე ვთქვათ მუსიკალურ ჩანაწერებს რომ მოწესრიგდეს ქართული ესტრადა და საერთოდ ეს კოპირაიტინგი რასაც ქვია უფლება დაცვის უფლებები იქნას ასე ვთქვათ ნორმალურად დაცული საქართველოში. ერთ-ერთი პროექტი, რომელიცაც მე ძალიან მომაყოფეს, არის საბა ლიტერატურული პრემია და ასევე საბა რიდერი, რომელიც ჩვენ შევქმნით ყველა აპლიკაციისთვის iPhone-ზე დაწყებული, ასე ვთქვათ, Android-ით დამთავრებული, სადაც თქვენ თითოეულ თქვენ შეგეძლებათ ქართულად ჩამოთვლითოთ ქართული კლასიკიდან დაწყებული თანამედროვე ლიტერატურა. Da, ეს ძალიან მნიშვნელოვნად მომაჩნია მე, რამე თუ ხემის ახსნა რას ნიშნავს თქო iPhone-ის ან თქო იგივე აპლიკაციების მოხმარება, თქვენთან იქნება ყოველთვის ათასობით ქართული წიგნი. მგზავრობის დროს იქნება ეს თუ ესე თქო და როდის ნებისმიერ დროს უცებ მოგინდება წიგნის კითხვა, პოეზია იქნება ეს პროცესის შემდეგ, ეს თან იქნება სულ თქვენთან. Da, ეს ძალიან მინდა რომ ეს პროექტი განვითარდეს ძალიან სერიოზულად და პროცესს ამ პროექტს და მომავალში უფრო გავამდიდრებ და გავამჯობეს. გვაკეთეთი მიმართულება რომ ასე ვთქვათ სასწავლო უნივერსიტეტებში და ინსტიტუტებში სასწავლო მასალებიც ჩავთოთ ახლა ესე ვთქვათ იქნება ყველა ის წიგნი რომელიც სწავლის დროს დაჭირდება და თქო და მას გავაკეთოთ უფასოდ ასე ვთქვათ იმის და მიხედვით თუ რა მიმართულება ჭირდება ამა თუ იმ ინსტიტუტს და ასე შემდეგ. ეხლა რა შეიძლება ლიდერობასთან დაკავშირებით. მე მინდა გითხრათ რომ ლიდერობის უნარი არის ყველა ადამიანში. უბრალოდ ადამიანმა არ იცის რა დროზეთ არის მასში, როგორ გამოიყენოს, რა დროს გამოიყენოს და ასე შემდეგ. თითოეულ მეტაკაში ეს უნარი არის და ეს თუ უნდა აღმოაჩინოთ თქვენში. საიდან იწყება ეს ყველაფერი, ამის აღმოჩენა იწყება იქიდან რომ დილოსოსე გაიგვიძეთ, უნდა მივხვდეთ, რომ ის, რასაც აკეთებდით, ის შეიძლება სხვანაირად გააკეთოთ. და რაღაცაზე თქვა უარი და რაღაცაზე, ასე თქვა, წახვიდეთ, რომელიც რა თქმა უნდა მოითხოს ორ რაღაცას. ერთი რისკის აღებას და ეს რისკიც უნდა იყოს, ასე თქვა, გაზომილი, მეტნაკლებად აქ არ არის ეს რისკი ლაპარაკირო, ასე თქვა. სულად დამთავრდეს ეს ყველაფერი. თუმცა უნდა იყოთ იმისათვის მზად, რომ ამ რისკს ვაიღებთ შეიძლება აღმოჩნდეთ ისეთ მდგომარეობაში, რომელიც ვერ დაგამოვლენთ იმ მდგომარეობაში, რომელსაც იყავით და აუცილებლად გიბიძგეთ მეორე ნაბიჯის გასაბმულად, რასაც ეს თქვა აი მიმართულების გაგრძელება ქვია. რა არის ამ შეთ საჭირო? ამ შეთ საჭიროა ორი რამ ჩემი აზრით. ერთი რომ გქონდეთ მიზანი, საერთოდ რომ მიხვიდეთ, ეს არის გლობალური მიზანი. მაგრამ ამავე დროს არ უნდა მოწყდეთ ყოველდღიურ პატარა-პატარა მიზნების მიღწევას. ანუ სადღაც ტვინის უჯრედში უნდა იყოს დიდი მიზანი, ანუ რა მიმართულებით მიდიხარ და ყოველდღე უნდა აკეთო რაღაც უკვე ყოველდღიური საქმე, რომელიც ნელ-ნელა მიიღოს ამ მიზნად და ძალიან ჩემი მაგალითიდან გამომდინარე, იმდენად ხშირად ყოფილვარ ეს დიდი მიზანი შესწრაფად მოსულა ჩემთან და მე დამესვა ჩემს თავის კითხვა რატო მოხდა ეს, იმიტომ რომ არ წავსულა როცნებაში, ალბათ, თუ აი ეს მინდა და თქვა მარტო იმაზე ვიფიქრია. ეს გინდა, მე სადაც იბეჭდება და მე იწყება ყოველდღიური რუტინა. ანუ მეორე კომპონენტი იმისა, ამ ასე თქვა ლიდერობის აი ეს ყველაფერი რო შეკრა არის შრომა, ცდელობა იმისა, რომ ასე თქვა ერთი პუნქტიდან მივიდე მეორე პუნქტში. კარგი ლიდერი რა შეობა? კარგი ლიდერი პირველ რიგში აყალიბებს თავის იდეას და ეძებს გუნდს. იმიტომ რომ არც ერთი საქმე არ შეიძლება გაკეთდეს მარტო, ვერ შეიძლება გაკეთდეს მარტო, ვითარდეს დრანულ სოფლიოში გამორიცხული ეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რანაირი ტიპის
ადამიანებს შემოიგებს თქვენ თქვენი საქმის გარშემო. Როცა ლაპარაკობ ლიდერშიპზე, მე აგულისხმობ საქმის სიდიდეს, იმიტომ რომ ყველა დიდი თემა და მე ვარ ერთ-ერთი კონკრეტული მაგალითი თქვენთვის, ყველა ბანკიდან დაწყებული ბორჯომით დამთავრებული ნებისმიერ გურიელი და ასე შემდეგ, რაც ესე თქვა, ხომ გამორჩა ორი ბიზნესი, ეს არის ლისის დეველოპმენტი, რომელსაც ესე თქვა, ახორციელა წარმატებულად და უზრუნველყოფის ბიზნესი, რომელიც ასე თქვა, ასევე ერთ კითხვაზე გეკნებათ მე მას ჩაუვალოთ. Ანუ ყველა საქმე იწყება პატარიდან, პატარა მოდელიდან და აი ამ პატარა მოდელიდან მეც ჩემი რჩევა იქნება, რომ ნებისმიერი დიდი საქმე დაიწყო პატარა ასე თქვა გუნდი მოდელი და რაღაც ცდელობისაგან. Ადამიანები, როდესაც თქვენ შემოიკრიბოთ, ჩემი რჩევაა, რომ ეძებოთ თქვენზე ძლიერი ადამიანები, თქვენზე გამოცდილი ადამიანები, თქვენზე ჩქვიანი ადამიანები და თუ საკითხული გაქვთ ჯობსის სტივ ჯობსის ასე თქვა ინტერვიუები, იგი ამბობდა, რომ წაუყურებთ მაგის გარშემო ესე თქვა იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენთან ერთად მუშაობენ, სულ ფიქრობ, როგორ შეიძლება მათი ხელმძღვანელი ვიყო, იმიტომ რომ ჩვენზე ჩქვიანები, ჩვენზე გამოცდილები, ჩვენზე პროფესიონალები არიან. Ანუ კარგ ლიდერს და ძლიერ ლიდერს არ ეშინია კონკურენტის. იმიტომ რომ ის ეძებს მასზე ძლიერს და ეს ავტომატურად ხდის მას კონკურენტულ არეალს, რომ ისწავლოს უფრო მეტი, ისწავლოს მისგან, ისწავლოს სხვისგან და იყოს ესე ვთქვათ და შეინარჩუნოს ის ადგილი. Მე ვფიქრობ ეს ერთ-ერთი ჩემი გამოცდილებიდან მინდა გითხრათ, ერთ-ერთი ასევე წარმატების მიზეზია ჩემ შემთხვევაში, იმიტომ რომ გუნდი, რომელიც ტიპისტი ჯგუფში მუშაობს, არის ძალიან მაღალკვალიფიციური და ძალიან ბევრ სფეროში მე მათ ვერ შევედრები, ძალიან ბევრ სფეროში, იმიტომ რომ ისინი არიან ასე მაპროფესიონალები თითოეულ ამ მიმართულებით, მაგრამ ერთობლივად ჩვენით აი იმ გუნდს, რომელსაც ტიპისტი ჯგუფი ქვიოს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ლიდერის მუდმივობა. ლიდერი მუდმივად უნდა იყოს სათავეში და ესე ვთქვათ, არ აქვს არ დაუთმოს თავისი გზა თუ ადგილი, თუ რა ხდება ამ შემთხვევაში. მე ერთი კარგი მაგალითი ვისწავლე, მქონდა მეცნიერება, რომ ესე ვთქვათ, გამოვიდო ეგზეკიუტივ აღმასრულებელი, ქვია ქართულად, კურსები ჰარვარდში, სადაც ძალიან კარგი მაგალითი ვისწავლე, ეს არის დაფრინავე თუ არა ხარები. აი ესეთი კითხვა იქნა დასმული და შედარებული იქნა იმ მაგალითს, როგორ დაფრინავენ იხვები. Თქვენ ისტორი ხვევი დაფრინავენ, ასე ვთქვათ, სოლისებურად, ძალიან დიდ მანძილს გადიან ერთი წერტილი და მეორე წერტილში და თუ დააკვირდებით ლიდერი, რომელიც ყველაზე მეტ დატვირთვას იღებს, იმიტომ რომ გაჭრას ჰაერი და ასე ვთქვათ ქარი და ასე შემდეგ, ის რაღაც პერიოდის მერე მოდის უკან, დგება რიგში, ყოველგვარი ჩხუბის და დავიდარების გარეშე, მეორე ენაცვლება და ერთი წერტილი და მეორე შესაძლოა გადადიან. რა ხდება ხარების შემთხვევაში? ხარები როცა კარგავენ ლიდერს, ან ლომი შეჭამს, ან რაღაც ნადირე მოკლავს, ან ასე შემდეგ, იწყება ძალიან დიდი ბრძოლა ლიდერის აღმოსაჩენად, სისხლისღვრა და საბოლოო ჯამში ვინც გაიმარჯვებს და ამარცხებს ესე ვთქვათ სხვა ხარს, ის ხდება ლიდერი. ანუ იდეალური გუნდი არის ის გუნდი, რომელსაც აქვს ხარის ძალა, იმიტომ რომ ძალა გჭირდება და ესე ვთქვათ წონიანი ადამიანები გჭირდება და რომელსაც შეუძლიათ იხვებივით შეცვალონ ესე თქვა ლიდერი. ეს ნიშნავს იმას, რომ შეუცვლელი არავინ არ არის და თუ გუნდს აქვს წარმატები, თუ გუნდს აქვს მიზანი გასახული, რომ მიაღწიოს იმ მიზანს, ის არ უნდა გადაყვეს ლიდერის ამბიციას, რომ ამ მიზანს მხოლოდ ვიღაცის ხელმძღვანელობით უნდა მიაღწიონ. ანუ იმ შემთხვევაში, კონკრეტულ შემთხვევაში, თუ ვიღაცა შეუძლია ჩაანაცვლოს, იმიტომ რომ ყველას თავისი სხვადასხვანაირი უნარი აქვს, ხო, არსებობს კრიზის მენეჯმენტი, არსებობს წყნარ სიტუაციაში მართვის მენეჯმენტი, არსებობს უამრავი ფორმა არსებობს მენეჯმენტის. აი და მე სულ მახსოვს ესა და სულ ყველაზე ზიარი როცა საშუალება მეძლევა, რომ ესა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს შენაცვლებადი, რომ ესე ვთქვათ თავარია გუნდისთვის კი არა, ვიღაცა თქოს, რომ მე ვარ ამ კომპანიის ხელმძღვანელი და სამაგიეროდ საქმე კარგად არ მიდის, არამედ თავარია ის, რომ იყოს, რომ ამ გუნდმა მიაღწია ერთ წერტილს და მეორე წერტილში მისვლის, ასე ვთქვათ, შეიძლება გაუჩნდა, რომ მისვლი. ეხლა მე მინდა ერთ-ორი სიტყვა გითხრათ, თქვენ შესაძლებელია ბევრჯერ მომისმენია, რომ მოწაფთები სტუდენტებს სულ მეორე, აი საქართველოში ბიზნესი
დაკავებულია, მჩვენ და გავაკეთოთ პრაქტიკულად გადანაწილებული, ეს არის აბსოლუტურად სტარი აზრი, არის შეიძლება თქვენთანაც არის განწყობა. Იმიტომ რომ საქართველოში არის ათასობით, სიათასობით იდეა, რომელსაც არ აქვს პატრონი, პარტიო თუ თქვა. Ამ ქვეყანას ჭირდება უზარმაზარი კაპიტალი და უზარმაზარი არმია მენეჯერებისა და ლიდერებისა, რომლებიც სხვადასხვა სფეროში შექმნიან პრეცედენტებს იმისა, თუ რა უნდა გაკეთდეს ქვეყანაში და საერთოდ ერთობლივად როგორ უნდა დაუძრათ, ასე ვთქვათ, შეუქმნათ ეს ქვეყანა ახალ სინამდვილეში. Დღეს სწორედ მოდივარ ერთ-ერთ ბიზნეს შეხვედრაზე, სადაც ჩემი მეგობრები არიან ჩამოსულები ამერიკიდან და დაახლოებით 13 დღის განმავლობაში ხვდები სხვადასხვა ასე ვთქვათ სახელმწიფო თუ კერძო სტრუქტურებს და ყოველ დღე მინიმუმ 3-4 ახალი იდეა მოდის, რომელიც საქართველოს არ განხორციელებულა და ჭირდება სასწრაფო განხორციელება. ამიტომ თქვენ თუ იმ თემას, რასაც ყოველდღურად აკეთებთ, Go to Balkan-ი არის ესეთი სტრატეგია, ანუ ხარ ჩართული ყოველდღიურ ცხოვრებაში და ვერ ამჩნევ ელემენტარულად გარედან შენ პოზიციონირებას. Ანუ თუ დახვალ და ამას შეესწრებ და მოახერხებ, რომ შენ თავს იმ გარემოს და იმ სიტუაციას შეხედავ გარედან, აღმოაჩენ ძალიან საინტერესო რაღაცას. Და მიხვდები, რომ ეს გაგრძელება არ შეიძლება, მე უნდა შევცვალო რაღაც. აქ მე პერსპექტივა არ მაქვს, მე უნდა გავაკეთო ეს. Ანუ ბევრი კითხვები წამოვა, რომლის შეცვლის სურვილი თქვენ გაგიჩნდებათ და აი ესე უნდა ეძებოთ, ჩემი რჩევა, რომ სულ ესე ეძებეთ განსხოვება, განსხოვება არა იმიტომ, რომ განსხოვებულები იყოთ, განსხოვება იმიტომ, რომ უფრო ეფექტურები იყოთ და უფრო, ესე ვთქვათ, წინწაციოთ ის დაწყებული საქმე ან ის იდეა, რომელიც თქვენ გინდათ, რომ განახორციელოთ და ასევე კიდევ ისევ ის სტრატეგია გრძელვადიანი და მოკლევადიანი, თქვენ ლიდერებს, მომავალ ლიდერებს ჭირდება არ ესეთი ტერმინი ჰელიკოპტერ ვიუ. ჰელიკოპტერ ვიუ არის, როცა შენ თავს ააფრენ ხის, ასე ვთქვათ, ზემოთ, დაინახავ ხის ბოლოს, მაგრამ ამავე დროს ფეხები ცოტა უნდა ეხებოდეს ხის წვერებს. ანუ თუ მოწყდი აი ამ დონეს, მაშინ შეიძლება ცოტა ილუზიებში წახვიდე. ანუ ეს არის CEO-ებისთვის და general manager-ებისთვის და იმათვის კარგი მაგალითი, რომ უნდა ხედავდე სად მიგყავს საქმე, ანუ ამავე დროს არ უნდა მოწყდე იმ რეალობას, რასაც ტექვია და რასაც აი ძალიან სიტუაცია ქვია. რა ვიცი, მე მგონი 15 წუთში ჩავედიე, თუ კითხვები გექნებათ, წამოვიდეთ გიპასუხოთ, წარმატებებს გისურვებთ და მინდა რომ ძალიან ბევრი წარმატებული სხვა მაგალითი და ლიდერები ნახოთ მას შორის. Добрис, ну, პირველ რიგში ძალიან საპატიო და დღიარი ჩვენ უნივერსიტეტებისთვის, ქართული ბიზნეს ელიტის საუკეთესო წარმომადგენლები გამონახეთ, რომ მოვიდნენ და თქვენ მოგმართონ და მივესალმები მათ და მინდა რომ ესეთი ურთიერთობა თქვენთან ძალიან ხშირი იყოს, ახლა თქვენ რაღაც გასწავლიან ბიზნეს кейსებს, რომ ერთ შემთხვევაში აგებულია იმ რეალობაში, რომელსაც თქვენ ჯერჯერობით ვერ ხედავთ, მომავალში დარწმუნებული ვარ, რომ ნახავთ, მაგრამ მაინც აბსტრაქტულია. ამ შემთხვევაში თქვენ ხედავთ ადამიანებს, რომელსაც ბევრი ასეთი ბიზნეს მაგალითი აქვს შექმნილი და მე მისურვებდი, რომ ეს შემთხვევები ჩვენ გვაქვს უკვე იმის ფუფუნება, რომ ასე ვთქვათ, კურიკულუმები შევქმნათ ჩვენი ბიზნეს მაგალითებზე. მეორე ძალიან მიხარია, რომ აუდიტორიაში ხედავ არა მარტო ბიზნეს ადმინისტრირების სტუდენტებს, არამედ სხვა სკოლების და სხვა ფაკულტეტების სტუდენტებს და ეს ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, იმიტომ რომ საქმის კეთება და ბიზნესის კეთება ყველა სპეციალობას ჭირდება, ყველა სფეროს ჭირდება და მესამე ძალიან მიხარია, რომ საერთაშორისო სავაჭრო პალატასთან ჩვენ გვაქვს ესეთი ჭიდრე ურთიერთობა. შეიძლება არ იცით, მაგრამ თავისუფალი უნივერსიტეტით და აგრარული უნივერსიტეტით საერთაშორისო ბიზნეს პალატის
წევრები არიან და ჩვენ გვინდა რომ ასე ნაწილი ვიყოთ აი ბიზნეს საზოგადოების საქართველოსი სხვადასხვა დროს ბატონ კახასაც მეც სხვა პოზიციიდან ძალიან ბევრი ურთიერთობა ჰქონდა საქართველოს ბიზნესმენებთან ბიზნესთან ეხლა აი ამ მდგომარეობით გვინდა რომ ამ საზოგადოების ნაწილი ვიყოთ და ძალიან მიხარია რომ ამ ბევრმა თქვენთან გამო გადაწყვიტა რომ თვითონ იყოს ასე ვთქვათ საერთაშორისო სავაჭრო პალატის წევრი და ეს ჩვენ არც დაგვიძალები არც მაინამაინც პროპაგანდა გაგვიწევია რაღაც ეს თქვენი გადაწყვეტილება ეს ყველაზე უფრო სასიხარულოა და მინდა რომ ასე ვთქვათ ეს თქვენი აი საზოგადოების წევრობა აი ბიზნეს საზოგადოების წევრობა იყოს თქვენთვის ძალიან სასარგებლო და წარმატებული კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო სტუმრებს მოსვლისათვის და იმედი გვაქვს რომ ჩვენ კიდევ სხვა ბევრი ფორმატი გვექნება სადაც თქვენ შეძლებთ ქართული ბიზნესის ლიდერებთან შეხვედრას და ბევრს ისწავლეთ ან მაგალითებს დაინახავთ მათ რეალურ მაგალითებზე. Thank you. I would like to thank you for facilitating the meeting today. Thank you very much. Thank you. Okay, we're going to open the floor for questions. Please feel free to ask any question that is of interest to you. Please. Pavle Veridze, ESM-ის მეოთხე კურსი. McDonald's-თან ექნება შეკითხვა, შეიძლება რა. მაინტერესებს საქართველოში თუ გიფიქრიათ McDonald's-ის მეურნეობის შექმნას. როგორ ფიქრიათ ან და რა? აი როგორ გითხარით, რას დავიწყე, რას დიდი დავამთავრე, უბრალოდ ჩემი დიალოგი. Привет. საყოველთაო ინტერესურად ვფიქრობდით, საუბრობდით და გვინდოდა თქვენ ეს მასთან დავეთვალისწინებთ, რომ ჩვენ პოზიციაზე აზერბაიჯანი არ არის დასასრულებელი, მაგრამ ეს სტრუქტურა, სქემა და ჩვენ საერთოდ კავკასიის თვალსაზრისით და სამწუხაროდ სომხეთს არ აქვს რაღაც, მაგრამ ვფიქრობდით იმას, რომ რაღაც აქაური საერთო კავკასიური მომარაგება გავაკეთებდა, თუნდაც იმიტომ რომ იმპორტი ძალიან რთულია ჩვენთვის, თემატურად რთულია, ლოგისტიკას ეთხოვდა, საწყობს ეთხოვდა, მაგრამ ეს ზოგადად არ აქვს ნოუ-ჰაუ, ეს ქართველები ვიცეს, ანუ ჩვენი კომპანია არის, ძალიან განსხვავებული მაგალითისგან. Arts and Commerce University of Commerce and Logistics Department is ჩვენ ამ შემთხვევაში მე პირადად მიწევს ლოგისტიკითაც ლოგისტიკის დეპარტამენტთან საკმაოდ ინტენსიურად მუშაობა და ამის ტრეინინგებს ამის საპორტს საკმაოდ მცირედ ვიდოთ ესე თქვა მაგალითის სტრუქტურიდან თუ ჩვენთან არ დავიწყოთ ზევნა და როდესაც ეს საკითხი დავახრენ და ვისაუბრეთ რომ ჩვენი საქმე არ არის თქვა ლოგისტიკა არის ჩვენი საქმე ასე თქვა სერვისი და ბატონის გამარილება ასე თქვა ამაზე ვისაუბრეთ მაშინ შევისწავლეთ არსებული სამწუხაროდ არსებული გარემოება ზამოების რაც იყო საქართველოში არ მარტო მე ჩართულიყო ასე მაგნონაცის ხარისხის კონტროლის დეპარტამენტის ამომდენელი და იქ გარკვეული მოთხოვნები იყო რომელიც აუცილებელი იყო როდესაც და არ არის საუბარი მინიმალურ ჰასაბზე და ISO სერტიფიკატზე რაღაცნაირად ყოველას არის ამ აქვს არმეთ თლიან ციკლზე წარმოების საიდან მოდის პროდუქტი რა ფერმიზა მასში იყო რა ძროხის შემთხვევაში ან კარტოფილის შემთხვევაში სადარი რამდენად კონტინჯენსი ან რამდენად სტაბილურად შეიძლება ეს აეწყოს და ამ თლიანი ფიზიბილიტი სტადიის შემდეგ მივედი დასკვნამდე რომ სამწუხაროდ არ მარტოა კარგი აზერბაიჯანის თუ საკმაოდ ინტენსური რესურსია თქო ისეთის ფოსეთი რაღაცები აიწყოს დღესდღეობით ვერ აღმოფხვდები იმ სტანდარტებს რომელსაც ეთქოს მაგრამაც და ვაფშე საზოგადოდაც საერთაშორისო სტანდარტებია წარიყული კიდევ ვიძახი არ გავსაუბროთ ხოლმე ISO და HACCP-ზე რომ საუბრობ მაღალ დონის ხარისხის კონტროლის ელემენტებს რომელიც იყოს მესამე third party ხარისხის მესამე ხარის საერთაშორისო ხარისხის კონტროლის გამო სხვადასხვა ორგანიზაციების ანალიტიკებსაც
am ducuiați de atunci la timpul situației, se lăcurge tuturor sistematicilor, nu știu, am să achitrăb zără, sistematicilor stilor netia meorită la mărbele, au ținut am doamne zemă, dar nu le zis am zuhărat în ceea ce rătui vă oare. Anu, ești haris fiți problema roi, o smogoare bune, finansura, de urmă și iapa se gama, atle bune, e cu orară, s-a dat? Subta McDonald's este toal, s-a zis, dikina ca omne roi, acțalian, magal, ha, domnis haris, hze, de dam, de investiția, zi, sau bari, e cu sigestor, nu știu, de tot, Cam când am sistemul zgâvă urmă găbte mi-ți răcind real cu atâtul ochiului să am zis de cei mat la zeba jumătate cu atâtul zgâvă urmă gătăm de contract zeba chel nu se reli. Să acum au tot lecții de la mai înț mai tu am putut să atunci o aici au studiat logistica. Am avut cele pele rovă aici de sastum ro business am avut cele pele rovă aici de sus aici de sport de direct restauratorul business am prea niște teorii de a răcuri de tip profilist, cartul este un medie în scoadă scoadă. Acum am avut din are mele și ei leva, am zis sau bari, trebuie să uite economie, uite, ți-l tuli, ți-a mult, uite, este rău, a uite, uite, nu am investit mai zăia, este ți-l mai zăia, am uitat să și ei leva, mi s-a zăbi, o să minte mai desam cartul, mă rog, niște cartul investiții, o să mă și uite. Megicieli pamukas moabul, dar da, iti guaramato ur gaie gami tar da, espere finansuri tu sa etan motive bine ai voda roguri sa voda. Dar zale sa intereso istoria crevisi banksi, si tar de voda da, se clasi bune cartuli roguri sa voda, iti tar de voda, si tar de voda crevisi banksi, si tar de voda crevisi banksi. Didi mato bat, ega pirolici, didi mato bat, didi mato bat, cuen arda gutte, banki emisatus ro, nu da banki shepu. Ես մողթա իմ սաճիորովի դա գավամգինարը հատպրիպիս է տավորդացին, չու է մեր մաղազի ես հոմլից խոնդը չու են ճաճովածին, ու կաղսոտ իպես մաղազի է պապիլոնի երկո ճաճովածից Pekan aşi om yang pelan tor boleh ko, dah lebih kerum. Entah ti hal kevins kamu katan stawis macam tu. Sakonel sampai tu kosih nak hatep sahaya. Mak hatu lebih rum lebih berita berkat atas sahaya waktu kunda tapi lo dewi lo disgar keti. Esok cium real macam esok cium pure business model. Mana orientasi yang kunda lo kau mungkin tu yang terkutuk di bawah sampai lo tu suka terus disit ko. Suka terus ada. Tapi lo des zaman tu betul dan tahu dah kini surat lo lebih rum macam nak rezat sekolah dan surat terus rezat. Սպարաղաց սերվիսուս պարվոլ չյուն շիրպմանիտ մաղազիը, չամոպնը բոլնայարի պրոդուկցիը, ատարը ձալի պատարը դոզեպիտ, դետք են ուղթնով մաշին կրիմենում է ուրի սիտուացիայի ու ձալի ավտուլի, դա պրոբլեմայի Da, ce s-a bămisat, cuvântul s-a bănco operația, romelit scurtul de la Moscova își găurit, ședcule. Din urmele vom tăru vom gămuat să da, zicuat găm gămuș să bătăne buleva, bancar buleva, să dăt, pe sub cuvântul a bisat, ecneva, ormuz dati atasi, rusul imaneti, să te scapitali și urgă de a registra sub banki, anut coro, și un sacatul urgăt că iată bănco sectorul, da, situația. Ce s-a bămisat? Չեմի կատացվոտել է չենտով ուտանի որով ուշերովնա ագոյեր իստրել ուն բանքի խոնում հողդինիս գամով, ռով բկնել ուտա չույանի սեյքիս խոնից ուպլիվա դա տացույս խոնից ուպլիվ, սատաց խամի շերույն Մախսոս աղաց որիքուր իսմերը կետի դորիձ է, նոբելի ռեիսորի շանղթակու չեշտը միտխարով կազիչ ծավոգիտխեորով բանգի դագիպուծնը բիյով,
და ჩვენ როგორ ეპიბურგიდან ჩამოვედით თეატრიო და პრიზი მომწესო და იქნება ეს ფული ბანკში შეგვინახო და ჯიბეში ჩაიყო ხელი ეს ბუჯაპული ჩამოდო ხელში და მაშინ მივხვდი რომ ბანკი არის სხვა რაღაცა ვიდრე ეს თქვა შენი სამაღაზიო ფულის შენახო მივხვდი რომ მე აღმოჩნდა რომ ქეთი არის ჩვენი პირველი დეპოზიტარი ის ფული ვერ ვიცარით იმიტომ რომ დედოფალი ახატა და ვერ მივხვდით ეს რამ რა პრობლემა იყო იყო გიროკასტერგი მე ეს ფული გადავეცი ესე ვთქვა უფრო პროფესიონალის ბახთან გუცხლიკიც და პატა ხაზაძეს და ისინი ორი საათი ჩაკეტილები იყვნენ სამზარეულოში და სწავლდნენ ფულ ჩემთვის ალბათ თუ აღარ ვიცანიო და აი ესე არის როგორ გავიზარდეთ სწორედ აი ამ ტენდენციით რომ იმ ქუჩაზე ანუ ჭავჭავაძის გამზირზე ვისაც ჩვენ ვიცნობთ ყველას ჰქონდა ეს პრობლემა და ჩვენ მივხვდით რომ ადამიანებს ჩვენთან მოკონდათ ანგარიშის ინდრენ და დაიწყეს ჩვენთან ფულის შენახვა ესე ვთქვა ჩვენ მეტ მომსახურებას ვერ ვეწეულობთ და მე მივხვდი რომ ამას შეიძლება კვალიფიციური რამ მე წავედი როგორც თქვენ დღეს ახახარ წავედი უნივერსიტეტში იყო ერთ-ერთი 25-ანი ჯგუფი რომელსაც ასწავლიდნენ ექსპერიმენტალური ჯგუფი იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დროს დაიწყო ეს ამ ჯგუფმა მოღვაწეობა რომელსაც ასწავლიდნენ საბაზრო ეკონომიკას ამ ჯგუფში იყო მიშა ჩხუასელი ვახტანგ გუცხრიკიძე პატა ღაძაძე და ყველას უთხარი აი სათავე შემოსულიყავე და მე როგორ მაძე 4 წელს უფრო სტუდენტი და უთხარი რომ კიდევ სწორა ბანკში მუშაობა ყველანაირ ორი ხელდაცია რომ მეხუთე კურზე იყო და რა თქმა უნდა ყველა თუ რომ ბანკირი გამختارიყო და აი ეს ადამიანები დღესაც დაახლოებით 8 კაცი დღესაც ტოპ მენეჯმენტშია TBC ბანკის და აი ესე ნელ-ნელა გამვითარდით რაღაც რადიკალური არაფერი არ მოხდა და რადიკალური ჩვენ ცხოვრებაში მოხდა 99 წელი როცა TBC ბანკში პირველი საერთაშორისო ფული ჩადო IFC-მ და DGM ეს არის ორი საერთაშორისო ბანკი 10% იყიდეს TBC ბანკი და პირველი საერთაშორისო კრედიტი მოგცეს 12 მილიონი დოლარი რომ გაგვეცა ასე ვთქვით ცირე და საშუალო ბიზნესებისთვის. აი ეს ნელა აიწო ჩვენი ზრდა სერიოზული ზრდა დაიწყო 2000 წლიდან როცა ეს იმის მე მოხდა როცა რუსეთის კრიზისი მოხდა ძალიან ბევრი ბანკი ასევე ფურცელზე შექმნილი 300 ბანკი შეიქმნა ჩვენთან ერთად ჩვენ დრო ზოგადად ჩვენ რო დავრეგისტრირდით 300 ბანკი ნუ ძალიან ბევრი ფაქრა ბაზრიდან და მე ჩვენ მივხვდით რომ ოღონდ ჩვენი მენეჯმენტის ახალგაზრდული მიდგომა ამ უცხო ბანკებთან ურთიერთობა ძალიან ბევრი ვისწავლეთ აი ესე უცხოთ ესე თქვა ძალიან დიდი და თქვენ რომ ძალიან საინტერესოა იმაში თუ შეყოთ რა ქვია ჩვენ საიზე და შეყოთ ისტორიაში ნახოთ რა პატარები ვიღავით თუნდაც 6 წლის წინ თუნდაც 10 წლის წინ და ნუ 12 წლის წინ პრაქტიკულად არის შეიძლება ერთი მაღაზიის დღეს მაღაზია ვაჭრობ თბილისში შეიძლება იმ ხელა ბანკი გიგოქო მაგრამ ზომით დაახლოებით ესე იგი უნდა შეიძლება ხომეთ რაც შეეხება თქვენთვის TBC ბანკი გააკეთებს თუ არა რამე გამო მე ვფიქრობ რომ ალბათ გაგვიჭირდება რომ იმიტომ რომ თქვენი არ მიყვარს და არც მოგაწყობთ რაღაც გან ცალკე თქვენთვის რაღაცა შეთურამე იდეა გაქვთ სათავო რომ გამიხილოთ მაგრამ რაღაც ესე ვთქვათ ღონისძიება ვიყოთ რომელიც ძალიანად ბაზარზე ესე ვთქვათ იქნება გამოტანილი და გამოგვაქვს მუდმივად და თუ თქვენ რამე კონკრეტული იდეა გაქვთ რომ აი ICS-თან დაკავშირებით რომ TBC ბანკს და თქვენ შორის რაიმე პროდუქტი ჩამოყალიბდეს ან რაიმე სახის თანამშრომლო მზადავართო გამიგდოთ. ალბათ. ბანკის იდეა დაიბადა დაიბადა ეს გეტყვი ზუსტად სადა დაიბადა იმაში დაიბადა არა სახელი კი ვიცკავს იმ ინსტიტუტს რა თქო თქვენ ინსტიტუტში დაიბადა ESM-ში რომელიც მერე გახდა თავისუფალი ინსტიტუტი ESM-ი ვერ გავხსენე იმიტომ რომ ESM-ში დაიბადა იქ ასწავლიდა ჩემი მეგობარი სამწუხაროდ გარდაიცვალა იყო საქართველოს ფინანსთა მინისტრი შემდგომ მანამდე ასწავლიდა ESM-ში ფინანსებს კახა პოპიაშვილი რომელსაც ჰქონდა კომპიუტერი მე არ ჰქონდა კომპიუტერი მე დაუკავშირდა უთხარი რომ ხო ბანკამდე ძალიან საინტერესოა რა იყო TBC ბანკამდე მე TBC დავაფუძნე როგორც ბირჟა ოღონს პრაქტიკულად მოდელი რომელიც eBay-ის ვარიანტი იყო ოღონდ მაშინ ბუნებრივი ეს პლატფორმები არ იყო და იდეა იყო რომ ბროკერების გარეშე ყიდველი და გამყიდველი შეგოხვედრებინა
და TBC დავაბეჭდი, იმიტომ რომ თბილისის ბიზნეს ცენტრი და ნომერე პირველი ესე თქო დასვენებით წავედი. კახასთან მივედი, რომელსაც და მართლა კომპიუტერი, რომელსაც ამომბეჭდა ესე თქო წესდება და თქვა რომ იცი რა, ეს სონიო ხო არის, უცნობილი არ დამავისდება რა, მეუთხარი ხო არის მეთქი უცნობილი და აი სონიცო თავიდან რომ შეიქრა უცნობილი კი არ იყო რა, მე სულ ეძებს ეს სახელი დამერგო რომ პირველი კიდან რომ ყველას ცოდნოდა და აი ხო თუ კარგათო და თავარიო იყო, იყოსო წესიერად გაკეთებული, მაგრამ არ დამავისდება, მაინც ძალიან დიდი მნიშვნელობა რაღაც მომენტებში ცხოვრებაში, როცა დაგამასოდო მთელი ცხოვრება და თუ სწორად აგიო რა, რამოდენიმე წელიწადში ორი ისე შეიძლება სონისნაირი ცნობილი გახდო და სულ ეს მახსოვდა, რომ ეს რა უნდა გაკეთდა იმისათვის, რომ ტიპისი და სონი ისე. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ აი ჯერ შეიქმნა ტიპისი, თბილისის ბიზნეს ცენტრი, სადაც ადამიანები მოხვდა, რამოდენიმე სესია ჩავატარეთ. Убралот самцохорот машин арц исети განვითარება მიდიოდა ჩვენ ქვეყანაში როგორც მიდიოდა ევროპაში როცა ეს IT-ის და software-ის ბუმი იყო, თორე დარწმუნებული ვარ რომ თქვა მე რო ყოფილიყავი აი გარემოში ამ იდეას აუცილებლად გადავახცევდი ესე თქვა software-ის პლატფორმად, რა იმიტომ რომ იდეა რა არის, ბევრი კლიენტი ყავდეს და ცდობა მქონდეს ესე თქვა მუდმივი 24 საათიანი და ჩვენ უბრალოდ ფიზიკურად კრიბავთ ხოლმე ხალხს, ვაკეთებთ ჩვენ ესე თქვა განაცხადებს და აგზავნებთ და ასე შემდეგ. Amis mere unebruvia tipisits, ese tva tipisi bankit zamovida amsakhlis kan. Novis amolvit Aleksandri Tsarkviani. Dnes rodesnat sanden ideastan gavshekheva da svadasva mimartulebis sakhvisa. Ma intereseps, rogor akhekhebt quradghebis ganatsilebas. Ანუ არათანაბრად განაწილებას და გარდა ამისა რომელს ანუ რა პრინციპის მიხედვით თქვით რომ რომელიმე იდეა არის განსახორციელებელი, რომელიმეს უნდა დავუშვათ ყურადღება. კაი კითხვა, დიდი მადლობა. ჩვენი ყველა კომპანია არის შეიძლება იყოს ჰორიზონტალურად ინტეგრირებული და არა ვერტიკალური. ანუ ჩვენ არ შეგვიქმნია ესე თქვა რაღაც პირამიდა სადაც ბოლოში ვიღაცა ზის და მართავს ყველა ამ ბიზნესებს. იმიტომ რომ საკმაოდ რთულია, როცა ძალიან პირამიდისკენ მიდიხარ, იქ ბიუროკრატიის თემა შემოდის, მართვის ესე თქვა პრობლემები შემოდის, კომუნიკაციის პრობლემები შემოდის. ამიტომ გადავწყვეტ, რომ TBC ბანკი იმდენად დიდად და სწრაფად გაიზარდა, რომ მას მოგხსენო სტრუქტურა როგორი აქციონერთა კრება, მე არის სამთავრობო საბჭო, მე მენეჯმენტ ბორდია, მე დეპარტამენტები და ასე შემდეგ. ისე რომ ამ დონეზე მე ჩართული ვარ სტრატეგიაში, ვარ ბანკის თავმჯდომარე და ვარ ჩართული სტრატეგიაში, აქციონერთან ურთიერთობაში, მენეჯმენტთან მსხვილი საკითხების გადაწყვეტაში და აქ ყველაზე მთავარია გარდა იმისა, რომ ფინანსური კონტროლია და უამრავი რეგულაცია არსებობს, თქვა მარტო ბანკზე რომ ვილაპარაკოთ, აქ ძალიან მნიშვნელოვანია დობის ფაქტორი, ნებისმიერ ბიზნესში. თუ დობის ფაქტორი არ არის, ჯობია არ დაიწყოთ საქმე. თუ ადამიანის აღიჯერა და შინაგან ვერ უზნოთ, რომ თქვენ ესე თქვა მასთან ხარ და მიტრიალებული ხარ ზურგით ერთმანეთისაგან, მაგრამ იცით, რომ ერთ იგივე საქმეს აკეთებთ, თუ ეს გრძნობა არ აქვს, ჯობია ორი საქმე არ დაიწყოთ, იმიტომ რომ ისევე აუცილებლად კრახით დამთავრდება. მარტო ეს არ არის საკმარისი, საკმარისი რო თქვა ბიზნესი მარტო და აუცილებელია ესე თქვა გამართული კორპორატიული სტრუქტურა, გამართული რეპორტინგი, ინფორმაციის გაცვლა ყველა პარტნიორმა კომპანიაში უნდა იყოს სტანდარტული ინფორმაცია. არ არის მნიშვნელობა ის ესე თქვა უპროსია თუ უძროსია, თუ კინდა რო გუნდი შეკრა, ყველა უნდა იცოდეს, რომ ამ ბიზნესის ჩვენ ასე ვიდიო. ამიტომ ჩვენი სტრუქტურა შემდეგია: TBC ბანკის მართვა, თქვა ლისტოა, ვიღოთ ლიზზე სხვანაირი აქციონერთა სტრუქტურა, იქაც ასე თქვა პარტნიორთა კრება, უხრაში სხვა პარტნიორთა კრება და შემდეგ. გეთახოთ, ცოტა რთულია, მაგრამ უკვე სტრატეგიის დონეზე მე თუ ჩემზე გაინტერესებს, მე ვარ ჩართული სტრატეგიის დონეზე, იდეის ესე თქვა ჩამოყალიბებაში და მერე მის იმპლემენტაციაში. არ ვიცი ეს კარგი თვისებაა, ჩემი თუ ცუდი თვისებაა, მაგრამ ბორჯომის და რამოდენიმე ბიზნეს მაგალითზე გეტყვით. როცა ვხედავ, რომ ბიზნესი შეიკრა, მუშაობს და იქ ესე თქვა რამე განსაკუთრებული აღარაფერი აღარ არის საჭირო რა, ინოვაციური თვალსაზრისით, ანუ მუშაობს რა, ანუ ბორჯომზე ეს მე მომივიდა მაშინ, როცა დავინახე, რომ უკვე ბაზრები გაუწმინდეთ, მარკეტინგი მუშაობს, რაოდენი მილიონი ბოთლი წარმოებაში და მე მივხვდი, რომ თქვა 5 მილიონი და 10 მილიონზე რო ახვიდე
ჭირდება ერთი დამატებითი ხაზის დაყენება და თქვა მარკეტინგში უფრო მეტი პული ჩადება 10 მილიონზე 20 მილიონზე დაახლოებით იგივე ჩემთვის ცოტა ინტერესო გახდა იმიტომ რომ პრაქტიკულად ტექნიკური საკითხები დადგა წინ და არა თქვა ბრენდის ბაზარზე დაბრუნება მისი ესე თქვა კომუნიკაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ისევე არის ბანკი სიმაღლე კითხოთ რომ ბანკი ისე ძლიერად გას ძლიერად გაზრდა რომ ჩემი ყოველდღიური ჩარტო ეგ არანაირი საჭირო არის ამას მარკოს მენეჯმენტი და მე მაინტერესებს გურიელი იმიტომ რომ გურიელი არის ყოველდღიურად დინამიური რა ისე როგორც მუხრანი იმიტომ რომ ჩემი ამოცანო შევქნა მეგობრებთან ერთად საუკეთესო გურინო საქართველოში და ამას სხვა მიდგომა ჭირდება მე ვიყვარს საერთოდ ბრენდებთან მუშაობა რა და იმიტომ რომ ბრენდი გაცილებით მეტია ვიდრე ეს ანუ შეიძლება ეს იყოს რაღაცის წყალი, ჩემს ყოველ ბრენდი, რაღაც კიდე რა სხვა პოტენციალი აქვს რა. ამიტომ აი ესე დონეზე მე უფრო მიყვარს აი ესე დონეზე ჩართვა და ძალიან სიამოვნებს მაგათ ლისი. თქვენ რომ ნახოთ ახლა მე მგონი Facebook-ზე ჩამოვიდეს ჩვენება ცარიელი მიწა და რა იყო ორი წლისიან და რა არის დღეს. აი ეს ჩემთვის არის მართლა დიდი мотиваცია, რომ აი არა ცარიელი მიწაზე მიდიხარ. იგი ვერ წარმოიდგინეთ ადამიანს აგროგორნა ვიცხოვროთ, მოდიოდნენ და ორი ეს ადარი და შეიძლება დღეს პრაქტიკულად რეკლამის გარეშე, რეკლამად გარეკეთებია თუ გარდაგვირებული ისე, გარდა ხუთი ბილბორდისა, რომელიც ორთვის განმავლობაში ეკი და ქალაქში, ეს გოგო დარბოდა ერთი ჩიტი იყო და მესამე რაღაც ტყის ფონი, მეტი რეკლამა ჩვენ არ გავაკეთებია, უძრავი ფონება, მარკეტინგი ჩვენ გავაკეთეთ Facebook-ის საშუალებით. ეს არის პირველი შემთხვევა, როცა ამხელებს პროდუქტებს და ეს არ არის პატარა პროდუქტი, ეს არის რაღაც ვთქვათ ლარიანი პროდუქტი. პროდუქტი არის თვითონ მინიმუმ 100,000 დოლარი და ზემო. და პრაქტიკულად გავაკეთეთ პირველი ფაზა ორ წელიწადში. აი ეს არის, ესე ვთქვათ, აი ესეთი თემების ამოხსნა მიყვარს და იქაურ სადაც ეს თი რაღაცა ხდება. რა თქმა უნდა, გადაწყვეტილი მნიშვნელობა ცოტა გამიძლდებაც რა, გადაწყვეტილი მნიშვნელობა მენეჯმენტს. იმიტომ რომ ორი კატეგორიის ხალხი არსებობს, იცით ხო, ვიღაცა ქნის, ვიღაცა ამას მე იმპლემენტაციას უკეთებს. ეხლა რომელია მნიშვნელოვანი? ერთი მეორის გარეშე არ არსებობს. ერთი მნიშვნელოვანი და მეორეც. ერთი არ არის მეორის პრობლემა, მეორე არ არის პირველ პრობლემა. ამიტომ აი ეს კარგი სინთეზი რა ენტერპრენერშიპის და მენეჯმენტის არის წარმატების გარანტია რა. მაგრამ რაც შეეხება ინტერპრენერებას და რამე ადგილებულია რომ კონკრეტული იდეა განახორციელოს და თან დრო გადავის ამ ეს ზოგადად ლიდერების თემაზე. უფრო დამეგობრდეთ რა კითხვა. ანუ ბევრი იდეა მოდის. იდეა? აა, რომელ იდეასთან? ბევრი იდეა თუნდაც დღეს სამი იდეა იყო. ასაგებია. აი გეტყვით მაგალითად რა, დღეს მე ჩამოვიდე ჯგუფელები, არ ვიცი თქვენ ტელევიზორში გაშუქდა ესე ორი თვის წინ მე დავაპატეჟე ჩემი ჯგუფი და იყო ყველაზე დიდი რეიუნიონი საქართველოს ჩატარდა 80 ადამიანი ჩამოვიდა მეუღლებით, ნუ დაახლოებით 40 ჩემი ჯგუფელი ჩამოვიდა 17 ქვეყნიდან. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქვეყნის პრეზენტაციას. მე მინდა გითხრათ, რომ ერთი კვირის განმავლობაში იმიტომ კი არ ვთქვა ჩვენ ვანახთ, უბრალოდ ქვეყანა ოფისეთი და ისეთი გარემო ქვეყანაში შექმნილი ბიზნესისთვის, რომ დაახლოებით 12 ადამიანი ორთვის განმავლობაში ოქტომბერში იყვნენ დაბრუნდა საქართველოში. და ესენი არიან მულტინაციონალური კომპანიები, არ გქონოთ ეს რაღაც პატარა, ესენი არიან თითოეულ ქვეყანაში წამყვანი ბიზნეს ადამიანები. ეხლა ჩემთან ორი მეგობარი მელოდება, ეხლა მოვდივართ კონტა შეხოთრები მინისტრთან და მერიასთან გეტყვით რასაც თამასთან დაკავშირებით. ერთი არის A7 კომპანიის ფლობელი, A7 წლის კომპანიის ფლობელი და მეორე 60 წლის კომპანიის ფლობელი. და არის მულტინაციონალური კომპანია. ეხლა ჩამოვიდა უამრავი იდეა. ეხლა ჩემთვის ძალიან საინტერესო ერთ-ერთი იდეა, რომელიც განხორციელება მინდა. ეს არის ნადვის გადამუშავების იდეა საქართველოში. რატო? იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ქვეყანა წარმატებული ვერ იქნება თუ ნადვის პრობლემას ვერ გადაწყვეტავს, ისევე როგორც თუ ვერ გადაწყვეტა ცხოველების პრობლემა. ქვეყანა სადაც ცხოველი, ძაღლი, კატა, ცხენი მოულელია რა, ის ქვეყანა ვერ განვითარდება. რაც არ უნდა უჭირდეს ქვეყანას რა. ხო, ეს არის კრიტერიუმები. ერთ-ერთი პროექტი, რომელსაც ახლა ჩვენ განვიხილავთ თავრობასთან, არის ის, რომ ნაგავი გადავაქციოთ ვიზებად. ეს არის ცნობილი ტექნოლოგია, მაგრამ საკმაოდ ძვირადღირებული. ჩემთვის ეს არის სპორტული ინტერესი, რომ ამდენი სანაგვისგან შეიქმნას დიზელი, რომელიც საქართველოს შემოვლოს 100%-ით უცხოეთთან. აზერბაიჯანი იქნება ეს თუ სხვა ქვეყანა. და ეს თუ განახორციელებთ, წარმოიდგინეთ ნაგავი, რომელსაც ჩვენ ვყრით, ის შეგვაქვს საწოვად, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ ქვეყნის შიგნით. ეს ახლა ჩვენს
თავარი. კიდე არის სხვა იდეები, მაგრამ აი ახლა ეს ჩაუგანე ყველა იდეას, იმიტომ რომ ბევრ ამას მოიცავს, სოციალურ ფაქტორს მოიცავს, კულტურის ამაღლებას მოიცავს, ადგილობრივი პროდუქციის შექმნას მოიცავს და ასე შემდეგ. ისე რომ საბოლოო ჯამში აი რომ რესტორანში რო შეყავდა, ვის ხასიათზე ხარ, ხო? აი დაახლოებით მაგ მომენტის მუშაობს. Ეს დავამატებდი ბიოდიზელის თემას, რასაც მოკლედ მოყვდა, მაგრამ ის ეს აპროპირებული თემატიკა, ანუ ის გადამუშავებული ზეთი, რომელიც მაგნოლიაში სისტემატურად იურება ინტენსიურად საკმაოდ ეს დღეობით თოლსოფლიოში მიდის იმისთვის, რომ მოხდეს მის ისტორი დამუშავება და უკვე დიზელად გადაცვა. არ შეუძლებელია თუმცა მაგას ეს იდეა, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ მაგნოლიაში გვქონდა გვეხოცებოდა, რომ როდესაც იმოვოდ გამოსავალი ამ დღესდღეობით 2000-ს სპეციალურ საბორებზე და ასე შემდეგ. ამისთვის ამ პროდუქტს შეიძლება უფრო ესეთი მოხიერი და საინტერესო გამოყენება უბრალოდ. ყველასთვის საუკეთესო იქნება, win-win სიტუაცია იქნება ეს. და ერთ დავამატებ, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხი ნებისმიერ პროექტში. თუ ხარისხი არ შეესაბამება ან არ ჯობნის, ასე თქვა, სხვა კონტექსტში ანალოგიური პროდუქცია იქნება თუ მშენებლობა თუ ასე შემდეგ, რა იმ პროექტში არ მივიდა. იმიტომ რომ აკეთებ ერთხელ, ხარჯავ უზამაზარ ენერგიას, უნდა გააკეთო ძალიან მაღალი ხარისხი. ძალიან მაღალი. აი აქ არის სწორედ ის დავლესთავი დამარხული მაღალი ხარისხი და შესაბამისობა ბაზართან, რომ ის რეალიზებადი გახდეს. აი ძალიან მნიშვნელოვანი თუ შეიძლება გააკეთო ხარისხი და ისეთი ძვირი, რომ მერე უბრალოდ ბაზარდან ამოვარდე. აი ლისის მაგლისი არის ძალიან კაი მაგალითი. ლისისთვის ჩვენ სამწუხაროდ არ არის ჩვენ წარმოება ისეთი აგურის, რომელიც ჩვენ ჩავგოქ იტალიიდან, ჰოლანდიიდან ჩავგოქ ხე. ეს ყველა ის ბიზნესებია, რომელიც ადგილზე უნდა გაკეთდეს. ფანჯარა ჩავგოქ გერმანიიდან. პროცესი წარმოება როგორ შეიძლება ხო ამ ხელამ შენებლობა მასალები ჩამოიტანო კონტეინერები ზღვით და იმით, მაგრამ ჩვენ კომპრომისი არ წავედით ხარს კომპრომისი. ეხლა უკვე მეორე ამოცანა გვიდგას, რომ ანალოგიური ხარისხი საქართველოში შევაქონებინოთ ვიღაცას, რომ წარმოება დაიწყოს და ესე თქო თვითონ მოგვაწყოს. ანუ ეს ამოსახსნელი ამოცანები, რომელიც მე პირადად ძალიან მაინტერესებს. ან თქვენ თვითონ ახსენეთ სიტყვა მოტივაცია, რომ ჩვენ მოტივაცია ეკოლოგიის ფონდის რომ ვხედავთ და თქვენ თვითონ რას აკეთებთ თქვენ კომპანიაში, როგორც თითის ჯგუფში ან თქვენ გურიელში, რომ შევქმნათ მოტივაცია თქვენ თანამშრომლებს, ნებისმიერ საფუძველზე, არ მხოლოდ მაღალი მენეჯერი თქვენ ხოლმე. პირველი ვატარებთ, ეხლა ერთი რამე დაგიდოთ, აი ესეთ რაოდენობა ადამიანებს ჩვენ ერთი კომპანია ვიყოთ რა. ეს არის იდეალური ზომა. ეიტორ ჩვენ შეგვიძლია აუტორის შევიგრიბოთ. ახალწელს ერთად წავედით მუზეუმად, ვიღაც დაბადების დღეზე, ვიღაც სპორტულში წავედით. ეს ყველაფერი მუშაობს, იმიტომ რომ ადამიანებს არის ადამიანის გვერდზე და ესე ვთქვით, გწნობს მის სიახლოვეს დემოკრატიის ხარისხი. ძალიან მნიშვნელოვანია დემოკრატიის ხარისხი, ანუ ინფორმაციის ცოდნა, თუ იმეს უჭირს, ეს მოიცავს ოჯახმა. მე ბიზნესს ვუყურებ ოჯახის პრინციპით, ანუ დამალული არაფერი უნდა იყოს. აქედან გამომდინარე, სულ როცა პატარები ვიყავით, ეს იყო მარტივი სამართავი, იმიტომ რომ ვიცოდეთ ვის რა აწუხებდა, ზოგს ხელფასი არ მოწოდა, ზოგს ასე შემდეგ. ეს იყო სულ განხილული თემა. როცა კომპანია გახდა და დღეს ჩვენ მარტო ბანკში მუშაობ 4000 კაცი, TBC Plus კონსტანტა, ძალიან რთულია 4-5 კაცი ვერ შეკრიბო, ვერ ვიცი, იუ ახერხებ, მაგრამ ძალიან რთულია, უბრალოდ ახლა დაგვასა არსებობს. ანუ უკვე ესეთი ტიპის კომპანია და მეთოდოლოგია მოითხოვს სხვანაირ მიდგომას. ჩვენ რას ვაკეთებთ? რამოდენიმე წლის განმავლობაში უკვე დავნერგეთ გამოკითხვის ანონიმური სისტემა. ანუ არ ვეკითხებით ადამიანს და თანამშრომლოს ვინ არის და რა არის და სად მუშაობს, რომ მე მის მოუფროს მარ და პოქსოს რო არ შენ ესე ჩაწერე და შემდეგ. არის ანონიმური სისტემა გამოკითხვის, სადაც ჩვენი ფსიქოლოგები და მოწვეული ფსიქოლოგები აკეთებენ კითხვას, საიდანაც უბრალოდ ვიგებთ, რაღაც ალბათობით ვიგებთ, რა აწუხებს ჩვენ თანამშრომლოს. რომ მე ესე თქვა ეს ხელფასის სისტემა იქნება, ესე თქვა უამრავი სოციალური საკითხი იქნება თუ არა. მე მინდა ორი პროექტი გითხრათ, რომელთა ძალიან ვამაყობ, ერთიც ჩვენი ესე თქვა ტოპ მენეჯერი თამუნა ხელმძღვანელობს. ეს არის პროექტი TBC-ლები, TBC-ლებისთვის. ჩვენ ორი წლის წინ თქვით, მიუხედავად იმისა, რომ ყველა თანამშრომელი არის დაძმობილი, არის უამრავი პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენთან მუშაობს ადამიანი და მის ოჯახში არ გამუშაობს. ეს ადამიანი ნახავს თქვა 3-კაციან, 4-კაციან ოჯახს თავისი TBC-ის მიღებული ხელფასი. ეს ფონდი, ეს არის ფონდი, სადაც მთელი TBC-ში შევთანხმდით, რომ თვეში
ჩვენ ხელფასი და ვარიგებთ ჩვენ წელიწადში ტერეჯგუბი დაახლოებით 100 მილიონზე მეტ ლარებში ხელფასს მარტო სახელფასო ფონდი გვაქვს 100 მილიონზე მეტ ჩვენ 1%-ს ვრიცხავთ ავტომატურად სპეციალურ ფონდში რომელსაც ყავს საბჭო ეს საბჭო არის როტაციული საბჭოში შედის ფოჩი ფილიალის დირექტორი ქუთაისში მოლარე თბილისში მძღოლი და შემდეგ და სულიც უცვლება ყოველ ექსტოში და ყველა განაცხადი რომელიც ადამიანებს ჭირდება მატერიალური სოციალური დახმარების შემოდის ამ ფონდში ხდება პირველი 15-ის ყველაზე საჭირო თემის განხილვა და ხდება მისი დაფინანსება და ისეთ შედეგებს მივაღწიეთ რომ წამოვიდა ინიციატივა კიდე ადამიანებს მოდი გავზადოთ 1% 2% და ეს არის საავადმყოფო იმიტომ რომ ძნელია უკვე 2%-ზე რომ მიდიხარ რაღაცა უკვე და ძალიან ბევრი ადამიანმა თვითონ თავის ნები ეს 2%-ამდე გაზარდა ეს ყველაფერი იმიტომ თანამშრომლებისგან წამოვიდა ეს ყველაფერი და იმდენი ადამიანის სიცოცხლე გადავარჩინეთ სულაც მნიშვნელობით მე აი სიმართლედ წარმოუდგენელი ინფორმაცია მივიღე ჩვენი თანამშრომლების ოჯახებში რა ხდება ხო? ერთ-ერთი ტიპის თანამშრომელი ხარ, ვიცი, დაზღვაც რა ხელფასად მარიგ, დედა ყოველთვის იქ, мама იქ, ძმა ვიღაცას იქ, სასწრაფო ოპერაცია ვიღაცას დაჭირდა და ნუ ეს არის ჩემთვის ძალიან საამაყო პროექტი რა, სოციალური პროექტი. ეხლა ხანს სულ ოღაცა ერთი თვის წინა შევქმენით კლუბი, მრავალშვილიანთა კლუბი. სტატისტიკა ესეთია, რომ 150 სამშვილიანი დედა мама მუშაობს ბანკში დაახლოებით 14 თუ 15 ოთხშვილიანი და ორი ვართ მე და ერთი გოგონა ფოთიდან ვისაც ყავს 5 შვილი. გამოაცხადეთ ესეთი რაღაც, ვისაც ეყოლება სამი შვილიდან მეოთხეზე ვინც გადავა, ერთჯერ მეცოთ 10000 ლარს. და ან და კიდე პლუს უზარმაზარი პაკეტი იქნება იმისათვის რომ ისეთი მათი მატერიალური სოციალური ფენები კანცელერიის და ასე შემიძლია მეორე ესე თქვა კიდე რაღაცები ჩამოთვლო. ისე რომ ეს არის მუდმივი პროცესი და ამ პროცესში ჩვენ თანამშრომლები თვითონ აქტიურად იღებენ მონაწილეობას. აი სწორედ ლიდერშიპზე რა საუბარი, ვიღაცა თქვა რომ აი მოდი ეს გავაკეთოთ რა ადგა და ერთჩო ხარი დაუჭირეთ და გავაკეთოთ. მადლობა. We will take two more questions, so we finish at 7, okay? აინტერესებს მაგნოლიის რეაქცია სახელმწიფოში, რომელსაც ბაზარზე შემოვიდა კომპანიის ერთ-ერთი საერთაშორისო მთავარი კონკურენტი ვენის. და იგებინება თუ რა რომ მაგნოლიის ზოგადად კონკურენცია არ არის უფრო იწვით, რა როგორც ამ როგორც ეს ინფორმაცია უნდა იყოს და როგორი სახით უნდა ფიქრობდე იმაზე როგორ გამეთარდე ანუ გააუმჯობესო შენი რეზულტატები და როგორ შენ თავზე როგორი მუშაო რო გამეთარდე და უფრო ეფექტური გახდე კონკურენცია ერთ-ერთი აუცილებელი ელემენტია მაგისთვის ჩვენ პირიქით ვთქვი რომ ჩვენ ცოტა ჩვენ გუნდა როცა ლაპარაკობთ საუბრობთ და ცოტა აი ცუდი ელემენტია ეს ოპერაციის მანძილზე არ ყავდა ეს კონკურენტულარენ გარემო მიუხედავად იმისა შე ყოველთვის თვითონ რა კომპრომისი არ წასულიყავი და ხარისხი ყოველთვის დაგვეწოდა უაღლესი ხარისხი დაგვეჭირა მაგრამ კონკურენტის ფაქტორი მაინც უფრო სხვანაირ აზროვნებას ეთხოვს გარკვეულ შეჯიბრი აგონია გარკვეული შეჯიბრი გარკვეული ანალიტიკა მისი ქცევის შენი ქცევის და ასე შემდეგ მეთუმეტე ჩვენთვის ეხა ეს კარგია და აზარტულია იმიტომ რომ ჩვენ წინა ვართ ანუ ჩვენ ექვსი რესტორანი გვაქვს კაი ლოკაციები გვაქვს და უკვე აკრეფილი ბომბა გვაქვს ჩამოყალიბებული გუნდი ყავს და ცოტა ესე ვთქვათ ბენეფიტები გვაქვს იმათან შედარებით ამიტომ მე ვთქვი ეს აბსოლუტურად ძალიან კარგია ვირკ მოხარული ვარ ამ გარემოების და პირიქ ტასკის კონდა ტასკი მაგ ესე ვთქვათ ეს სტრატეგია რომ როდის დავყიდო პირველ ვენდის ზოგადად ჩემთვის საინტერესო იქნება და ესე რომ მივიდე და აუცილებლად კიდე კაი ფადაზები არის უნდა მივიდე და ამერ რაღაცა სახით რაღაც დაბიჯებ და ეს ჯანსაღი კონკურენცია თვითონ ხარ ეს როგორი რაღაც სხვა გარემოებას და უმყარდო მომაგადაც უკვე სხვა ასე რომ ფიქრობ ზოგადად კარგია რა თქმა უნდა უშუალოდ ეხა ჩვენთვის რა თქმა უნდა ეხა ჩვენ თვლით ჩვენ აბსოლუტურად ქართულ რესტორნებში ეს უშუალო კონკურენტია იმიტომ რომ ქართული კუზინა ქართული სუფრა მაინც სხვა ელემენტია და მაგალითად ალტერნატივა როგორც უბრალოდ შეიძლება კონკურენცია შეიძლება კონკურენცია ადამიანთან და მაგალითად ეს პოსტი კი თუ აქეთ
Მოგესალმებით, ლაშა ბაბაკაძე ესემი. მემეკნება თქვენთან კითხვა, თქვენ საუბრობთ ლიდერებზე, ლიდერობაზე და როგორ უნდა ჩაინაცვლოთ სხვა თერთმეტი ლიდერები ერთმანეთს, მაგრამ მაინტერესებს ესეთი რამდო, რამდენი შესაძლებელია ერთ გუნდში ერთდროულად მუშაობდეს რამდენიმე ლიდერი, რამდენიმე ენტერპრენიორი და უშლიან თუ არა მათი ხედვები ერთმანეთს ხელს, ან ერთ სხვა შეიძლება სხვა ვექტორი ქონდეს, მეორე სხვა და რამდენად შეიძლება რომ ესენი ერთად მუშაობდნენ წარმატებულად. Ai gătuat de mandoba, gătșnia ra tomarian tirolicșii care pun da isoas ra tom bătunen, asta da mene bine asta. Tu ești niarem tam putzne, dar tu ești romodi, cei companii da au putznot, mașin bune brevia, ik ne buda mizani gata da au putznot, cei companii da sai tu nu ia. Câteva fond vesero, adem mene bine vere cu ei bine, nu mi toro ori cansură cu gati calote cansură cu momentia da, mulțeau veri mușeau sau. Შეიძლება ეგოს გამოვერი მუშაო, შეიძლება ფუნდამენტალურად კონცეფციის გამოვერი მუშაო, ამაში ტრაიკული არაფერი არ არის. Და უბრალოდ იმის გამოვერი მუშაო, რომ ადამიანს უნდა მათქოს, რომ მე ეს გზამბახ რა და მეორე მათქოს, რომ მე ეს გზამბახ. ეს არ ნიშნავს, რომ უკეთო უნდა დაიძაბოს, მე გორ უნდა დარჩენ, მაგრამ უბრალოდ ხედვის თემა. მე მაინც მგონია, რომ იდეალურია, რომ კარგად მოხდეს გაანალიზება, როცა ორი ადამიანი ან სამი ადამიანი სხვა სხვა რაც დაპროგოს, რატო არიან ერთად ესენი. Და დაუბრუნდება, რომ აქ გულწრფელობა ძალიან მნიშვნელოვანია რა. გულწრფელი დამოკიდებული ვარ ძალიან მნიშვნელოვანია და დაუბრუნდება, რომ თავისი ამბიცია იმ მისაღწევ მიზანს, რომლის გამოც ესენი შეიგებენ. საქართველოში არის ისენი, იწყება კარგად და სამ თვეში გვარდება ხარისხი. მაგდონალდი იმით არის გამორჩეული და განსაკუთრებით საქართველოს მაგდონალდი, რომ პირველი დღე, მეათე დღე, მეასე დღე, მეათასე დღე, სულ ერთნაირი. აი ეს არის ყველაზე კოსმოსში მოხარებისთვის. ეს არის ყველაზე რთული მისაღწევი. ამიტომ შიგნით ჩვენ მოხარებელს ნებისმიერ იმას რომ შედეს, სულ არ მაინტერესებს დამფუძნებელზე გამაჩი არიან თუ მენეჯმენტი თუ ასე შემდეგ. ჩვენ უნდა მივიღოთ მაღალი ხარისხი. Და თუ მაღალ ხარეს მაძლევ, მაშინ ბიზნესში ხარ. Და მე ეს საგამათო თემები შეიძლება წნარად, ეს თქვა, რომელი ჯობია, Excel-ის ფაილში შეიხედოთ, თქვა და რაღაც იქნება წაიკითხო და შე, მაგრამ თუ ხარ ერთად მოკნა არ უნდა ადამიანებს, რაღაც ძალით რომ შეიძლება ვერ აიწურო. ამიტომ მაინც გონია, რომ მიზანი რა გაქვს? მეორე, გინდა თუ არა იყო ბიზნესში და ბიზნესში თუ გინდა იყო, რა უნდა გააკეთო? ამის პირველ რიგში უნდა შეკრა გუნდი. არ შეიძლება ოჯახში იყოს არეულობა და გარეთ რაღაცა ჩქოასო. Მე ამის ამჯერ არ შეიძლება ვაკავდეს ერთი შვილი და გარეთ გამოვიდეთ მრავალშვილიან რომაზე პროპაგანდას ეწევოთ. ხო, თუ რა თქმა უნდა, სხვა მიზეზის, რაღაც მიზეზი გაქვს ობიექტური. ანუ აი ეს თემებია რა, ყველაფერი უნდა დაიწყო შენი თავის და შენ სადაც ხარ, რამდენად ობიექტური ხარ. ჩვენ ძალიან ბევრი გამათებით, ყველაფერი იდეალურად არის, რომ მეკითხარეთ, რომ ჩემ გარშემო არიან, სულ ვეძებ ჩემზე, მე ავთვლი რაღაც მაგარი ვარ და ვეძებ, აი თუ მე ყველაზე მაგარი ებია გამთარებული უცხოეთში მუშაობს, ეხლა კიდე ორი ადამიანი დააბრუნეთ ქართველი ლონდონიდან, ძალიან სერიოზული ბანკირი. ეს ადამიანებთან ეხლა ბუნებრივი რაღაც მომენტში ტაქტიკურ საკითხებში შეიძლება ქონდეს ასე ვთქვათ განსხვავებული აზრი, მაგრამ სტრატეგიაში ჩვენ ახლა ერთად სტრატეგიულად ჩვენ ორივე ერთი მიზანი ვქო რა. ეს ნორმალური ტაქტიკურ საკითხებში კამათი თუ არ ცილდება ეს ესე ვთქვათ დაშვებული ნორმალურ ადამიანურ ურთიერთობებს არის ძალიან კარგი. მაგრამ თავარი სტრატეგიაზე იყო შედარებული რა და ეს კამათი ყოველდღიური არის ძებნის პროცესი. აი ესე. Thank you very much, Mahuka, thank you Tengiz, thank you Vato. McDonald, TBC, Free University are members of ICC, same as you are. We are all part of a very big family, a very powerful family as a matter of fact,
and we are here to assist each other whenever there is an issue that needs to be solved, whenever there is something we can do for each other, we never fail to do so. So welcome to the big ICC family, all of you. You will hear in the coming day or two about more news coming. We will be informed by SMS or by your emails. So if we don't see you before the new year personally, if I don't see you, I wish all of you a very successful year 2014 and a Merry Christmas. So thank you for coming. Thank you.